Understood. დავიწყეთ. აიცა, აიცა. სათრო იქნები დაიძახეთ როზე. ერთი წუთი გაგვამზადებისთვის. იგივეს დავაჭირო როგავთ, შო? დავიდა წუთი. დავიდა. სათხარ. კიო, კიო. დავაი. აიცა, დავაი არა. სათხარ. Io, cosa hai? Riccio qui! Ciao, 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 ხელში არ მოგთა ბიჭო, ეხა შენ არ გამაგიჟოთო. იმენ და პიჩი ისეთი დავატყი. აი, всё, შენც მოგთა. ნიკა, კამერამ გადაიღო ტიჩი, როგორ გაგარტყი. კამერამ გადაიღო. შენ შე ვაფშე არ გესროდი, შე ვაფშე ვისთანხარ. აა, მე რატო მოგთა ვაფშე. აუ, აი, აი მენ არა, ეს რა მაგარია რა. ის გაჩი. ბატარე.